აქ ეგრე პეტლიჩკა უნდა, ბიჭო. სადა პეტლიჩკა? ხა არ იქნება არ გაისმება, მანქანის მაის. ანუ მე ხარ რისი ხმა გვინდა ჩავწეროთ, რა? ემტები გვიყენია ტალახის საბურავები. მარგი არის ძალიან გახარებული. ისე რიხინით მივდივართ. ხო, ხმაურიანია, გავნავთ, ხმაურიანი. აჰა, ავტობანი გადმოხვდეთ კასპისკენ და კასპისაც გავცდით და მივდივართ ხოლოვესკენ. მზის საფარი მშრალია. და აბრას იქნება მაგრამ ვერდებში რაღაც გუბეები ჩა. აი, გუბები. მაგრამ აი გრუნტი თუ იქნება ნიადაგი დასვალი. მე იმედი მაქვს რომ რაღაც შტილებში შევარ და ერთი ტალახი შემოგხვდება. შტილებში შევარ და ისეთ ადგილას სადაც ვერ შეაღწევდა ზე და უხეოთში შეარაღი. აქ უხეოთია. არა. ანუ საინტერესოა ტალახებით დავუდგა. აი ამ მაღლა მთებზე თუ დავიდეთ, ნახე საინტერესო ღრუბელია. კი, ღრუბელი ადგა თავზე. ადგა. მეტრს გავსვით. გავსვით, აქეთ გადმოვიწვია და სარკეში გადაიღო. როგორ ჯახები მქონდა. ესეთი მანქანა გიომოდის, უკან მოდიან სხვები. დღეს ვართ 4 მანქანით. 5 ბიჭო, 5. აი. მე ჩავწერ დეტალურად. მიდი. აი ესე იწყება გზიდან გადასვლის პირველი ეტაპი, საბურავების დაშვებით. კი, ეხლა ოფიციალურად სტარტავთ ვიდეოს. წეღან რაღაცები ვილაზღამდარო. ხო, გზაში გადავიღეთ. კასპში გადმოვუხვიეთ და მივდივართ ხოვლედან ხოვლეს გავლით ტამის ტბაზე. ტამის ტბაზე. დიახ. მან დადრე ვიყავი სხვათა შორის. ქვემოდან უყურებდით ზემოთ, აი ზემოთ არის. და გავიარეთ ნიკონას სოფელი, ღებრიანი. ხო. ხო. შეიძლება გავაგზავნო დაშვება. კი, კაი. მოგესალმებით ჩვენ გამომწერო მაყურებლებო. დღეს გვესალმებით. მორიგი მცირე გასვლა. ჩვენ გამომწერებთან და მაყურებლებთან ერთად პატარა გასვლა, ბევრი ადგილები არ ქონა გასვლა, სულ 5 მანქანით ვართ. წარმოდგენილები უკან ფონზე ჩანს, დეტალურად რა მანქანები არის გეტყვით და წესით საინტერესო დღეუნა იყო. უკვე ბევრ მანქანას და საინტერესო ახლა მაღლა თუ იქნება სოლნი ნიადაგი და ტალახებით შეკვდება. დღეს ვიმყოფებით ნიკას მარშრუტზე, ვარდელაშიც გამოვყევით, ასე ვთქვათ. ჩავწერეთ ნიკას მოკლედ. კი, ნიკას ჩავწერთ, მერე დეტალებს გეტყვით, სად მივდივართ, როგორ მივდივართ და რა ვიცი, თავშივე გეტყვით, რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქით და კომენტარით, რომ სულ უფრო საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. კარგით. წავედით და ვნახოთ რა. წავედით. სად მივდივართ, აბა? ნიკა, შენი მარშრუტია. მივდივართ, სად მივდივართ? იქით. იქით. აქ მე ჩაგიგდე ჩემი მარშრუტი, ერთხელ ნამყოფი ვარ. თქონთ დაბლიდან გავიარე მე როგორც ვიყავ. თქვენ გაივლედით აი ესე. კი, ჩვენ წავედით ეგრე ნამდვილად. ხო, ხოვლედან ავდივართ სოფელი ფიცესი თუ ფიცესია. იქ არის საორბისის ეკლესია, ალბათ იქაც მივალთ, თუ ძალიან ტალახი არ იქნება. და მე იქიდან უნდა ჩავიდეთ სოფელი ლული და ავიდეთ იქიდან კლიკის ეკლესიაზე. ტამის ტბა? კლიკის ჯვრიდან არის უკვე ტამის ტბაზე ჩასასვლელი სტანდარტული გზა. რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ, ხედით უნდა გავიაროთ, ლამაზი ადგილებია, ვნახოთ რა. კაი. ესე იგი ჩელენჯები გველოდება რამე წინ? ჩელენჯები გველოდება, აი ახლავე, აქ ხოვლედან გასასვლელშივე არის ერთი კაი როკ როულინგი და ტრექშენები დაიტესტება თუ რაღაცეები რაც იქნება. ძალიან კაი. და შენ მანქანაზე გითხარ, შენ ბლოკები დავაყენე თუ ბლოკი დავაყენე? შენ მანქანაზე უკანა ბლოკი დავაყენე, ჩინური. ჰაერზე იწება კომპრესორითა თუ ეგრეთ წოდებული სამაბლოკი? კი, პნევმატური ბლოკირება. ნახოთ როგორ იმუშავებს რა, ახლა ნახე შეჯიბრებებზეც კარგად იმუშავა. HF-ია? HF-ი აპო, აღონდის არ არის. რაღაც სხვანაირი, ანუ Airbus კლონი არ არის, სხვანაირი. ანუ თავიანთი დიზაინი რაღაცა მოუფიქრეს. ხო. როგორც წერია საექსპედიციო მანქანებზე, ეს უფრო გამომდგარია, იმიტომ რომ ის არის არ ჭირდება ხშირი მომსახურეობა, მაგრამ თან ხშირი ჩართვა გამორთვაც არ უყვარსო, ისე როგორც Airbus. ანუ ესე იგი რახან პნევმატურია, ესე იგი კომპრესორიც იყენია. კომპრესორად გამოვიყენეთ ჩვეულებრივი მანქანის ბორბლების დასაბერი კომპრესორი. აჰა, მარტივად გაქვს ესე იგი ყველაფერი. სატესტოდ დავაყენე, მე რომ ვნახე რომ კარგად მუშაობს, ეხა ხელის ხლებაც არ გინდა რა. აი ბატონო. აი დანარჩენს მე გზადაგზავ ნახავთ რა იქ. ნახავთ, აი უნდა იყოს ეს. წავედით, ნელა გავალთ. წარმოდგენილი ვართ დღეს 5 მანქანით, აი ასე. გერ ბატონო ჩემო.
და გეტყვით ახლა რა მანქანებია. Land Cruiser 100, 33-იან ჩემნაირ Maxis MT-ებზე. მეხუთე თაობა Forerunner-ი არის ორი ცალი. ერთი არის MT-ებზე, ფოს მეორე არის ეს მანქანა ჩვენთან დეკარზე იყო, ეს არის Maxis-ის AT-ებზე, ორივე არის 32-იანებზე. ორივეს აქვს უკანა ხიდის ბლოკი. თუ დაჭირდებათ რამეში, არ ვიცი. ჩემი მანქანა კი იცით ისედაც Maxis MT-ებზე 33 და ნიკა არის თავისი მანქანით Pajero 32-იან რაღაც დაცვეთილ MT-ებზე. სხვათა შორის 100-ის MT-ები ძალიან დაცვეთილია და ნახოთ რა ისევს. დიზელი არის 100, მექანიკა 4 და 2 ტურბო დიზელი. ნუ Forerunner-ები 4 და 0, ჩემი მანქანა და ჩემი მანქანა კი იცით. ნიკას მანქანა არის 2 და 4 ბენზინი. თან პარალელურ რეჟიმში უშვებთ საბურავებს. სხვებმაც დაუშვეს, ჩვენ 1.5 ვდგებით. სხვებით რაღაც დაახლოებით 1.7, 1.5-ის დიაპაზონში დავდივართ. თუ გაგვიჭირდა, მე გადაუშვებთ კიდე. მაგასებავში. აჰა, დაიწყო პირველი დაბრკოლება და გადმოვედი მე. ეს მანქანებით განამ. მოიცე განახოთ, კლოვანი მონაკვეთია. აი ესე. მოდი აქ ქოვნა გადავიყოთ შენ. აი პირველ ნიკა მოდის. მარტივად გადადიან. ესეთი არაფერი არ არის. ეს რანერი 32-ებით. ნუ ნიკას 32-ებით ხო. ეს მარტივად გადადიან. ხოდი ახლა ცოტა ზედა კუთხით ვაჩვენოთ ეს ამასასვლელი. Cruiser 100. Odasi ერთ-ერთი საყვარელი მანქანა. და დიზელის რავით არის. ეს იყო ეს პირველი დაბრკოლება. ტალახის გარეშე. ეს დაბრკოლებები კაია, უფრო რთული იქნება. კიდე უფრო კაია. ტალახებს მე მერჩენია. ტალახების ბევრი უნდა იყოს დღეს. აი ესე მიუყვებით და ჯერ არის გამშრალი ყველაფერი. ეს სველი ყოფილიყო მარკერას თქვენ. კაი, იქნება საზელი. კაი, თან ისეთია რა, რომ დაარაღდნო არაფერს არ ეჯახი მოეჯახები, კაი გასართობი იქნება. კაი ჩქაროსტული აღმართის დაწლების მოწყობა შეიძლებოდა. წამოწინ კიდე. იმედი გვაქვს რომ ახლა დღეებში შევალთ ჭდილში უფრო ტალახი უნდა დაფხვდეს. თუმცა ახლა ის ადგილებში ვართ, აქ გართულება ნებისმიერ მომენტში შეიძლება. ნებისმიერ მიმართულებით შემიძლია გაგირთულოთ. თავარი მოთხოვნა წარმოვიდეს ხალხისგან რომ გაართულებოთ, ეგ არაა პრობლემა. კაი, ნახოთ გასართულებელი გახდება თორე სიტუაცია. მარგი ნახე, წინ უფრო დიდი ჭტილია. დიდი ჭტილი. ო, ნახე გუბეს ჭტილია. ჭტილთან ერთად უკვე გუბეებით შეემატა ჩვენი მა, ხო. ო, კარგია. აი, მაგარი ეს ზევით განაკეთებია. არა შევიდა. ვიცი რა, ეს. სადაც გასაკეთებია იქ გააკეთეთ. აქ რას მოგვიყვება? აქ რატო გიფუჭებთ? გზას გაკეთებით. გზას აკეთებენ და ჩვენ გიფუჭებენ გზას და რა არის? აგვიტოვეთ რა გასართობ. ინტერესო გახდა. ყველა პონენტას. ამიტომ არ ვიცი რა. სხვათა შორის ერთი რაღაცა მინდა თქვა. თელავის ფესტივალის ვიდეოში რაღაცა ვახსენეთ მე და ანანო ჩემთან დაკავშირებით. არავინ არ გაამახვილა მაგაზე ყურადღება. არ ვიცი, ვინმე თუ გამოიცნობთ. რაზე ვსაუბრობ ხა რა ვახსენეთ ჩემთან დაკავშირებით უშუალოდ იქ იმ
ვიდეოში ერთ სკამს გიპა დარკებს ლიჩნად შემგან რა კომენტარებში დაწერეთ რა ხსენე იმ ვიდეოში არ გეტყვით რომელიც უცია რომელიც ამზადაში თქვენი იდეა დაწერეთ და სკამის აჩუქრად გამარჯვებულს ახი რამდენი სკამი ხო ნალევან და პროვა ეს რაცა ეს ნოვარი კარგად ვიდეო აი ეს არის ეკლესია რასაც წერან უყურებთ ცოტა ქარია მაგრამ ძალიან ლამაზი ადგილებია აი ესეთი ლამაზი ნება არის ეხლა მოვედით საორბისის წმინდა გიორგის ეკლესიასთან სწორედ ნარჩენებთან რაც არის წავა შიგნით შევიდეთ და იქ ნახოთ რა ხდება აი ნარჩენები ეკლესიის აქედან დავიძარით ეხლა და ეხლა ვარ სადღაც 1000 მეტრზე ზღვის დონიდან 1124-ზე და უნდა ავიდეთ სადღაც 2000-ამდე საშუალოდ და აი მაღლა შეიძლება სულ სხვანაირი ამბლი დაგვდეს წვიმა ან იქით გვიწევს დასვლა იქით გვიწევს ძალიან იღრუბლება უკვე და სიშავე ჩანს და შეიძლება კაი წვიმა და ტალახები დაგვდეს მე პირადად მე მოლოდინი მაქვს რაღაცა ჩელენჯის რამე ჩელენჯი გამოუშვით ჩელენჯი მაგრამ მინდა დავამატო და თქვა რომ ულამაზესი ადგილი იყო ნამდვილად სადაც ვიყავით და ზემოთ უფრო პირდებიან კიდე უფრო და უფრო ლამაზდება გადასახადება რა შენც ხო იძახდი იქ არისო ძალიან აა იქით კი ნუ იქ ქედზე რო ავთ უფრო ამინდმა თუ შეგვიწყობდი ეგრეთ ისე ქედზე ძალიან ლამაზი ხედები აი ზოლი მიტოვებული საფულები რაღაც არის ისე რამდენჯერაც აქეთ ვიყავით არც ერთხელ არ ხარ შენ მეგონა ხო ერთხელ იყავი მარტო ის დელეგა შოთასთან ერთად რო ვიყავით ხო არა მაგრამ აქეთ ამ ხარის ბუნება სამცხე-ჯავახეთზე ვერაც და ის ზოგადად ტრიალეთის ქედი არის ტრიალეთის ქედი ასე სუპერ ლამაზესი კონიდან ჩვენ ხო ვიყავით თაზე და ასე შემდეგ იქ რამე ყველა ძალიან ლამაზი ადგილია ავიდით და განახლებოთ ლამაზებს და მაგი ახში ფოთებით უყურეთ ისეთი ლამაზია ის ბუნება აი ხო ანუ აი გვინდა აი იქით ამხარეს როგორ მოხვდეთ ეგ არის ჩემთვის იდეალური ბუნება და აქეთ ეს რაღაცა ბუჩქები ნუ აი არ მაინტერესებს აჰა ესეთი ბუნება არ მოხდეს იქეთან აზნარიანი ეგეთი ბუნება ძალიან გამოვიარეთ და ძალიან ლამაზი იყო აქეთაც იყო აი ხო ლაპარაკობდით რომ ეს ძალიან ლამაზი ბუნება ხო არის ზაც ისეთია თითქოს ძალიან ძველი და წყლებისგან
და ნიაღურებისგან გაგუჭებული გზა არ არის, სავარაუდოდ ტრაქტორს აქვს გასწორებული და ულამაზესი ბუნებაა, ვისაც გინდათ გამოსეინება ქალაქგარეთ და თბილისიდან არცე შორს არის, ან გორამდე არ მისული ტერიტორიებია ეს. ჯერ ჯამში გვაქვს გავლილი თბილისიდან რომ წამოვიდეთ 14 კილომეტრი. 5 კილომეტრი მე მქონდა დასწრებლები, ანუ სადღაც 85 კილომეტრი. ხო, ანუ სრულად ქართული მანქანით ესეთ გზებზე ჯერჯერობით რაც ის დავდივართ. თავისუფლად ივლით და გასაფუჭებელი დასაკაცი არ არის და არის ბუნება და ხედებზე არის ულამაზეს ადგილებს ნახოთ. ტრეკს ვიწერთ და ვინმე თუ მოგინებათ გამიკომენტარეთ და ჩაგიგდებთ ჯერჯერობით ესე იგი უგზოობაზე რაც გადავეთ ან გრუნტიანი გზა და მეტაკრაფტი უგზოობა გავლის 17 კილომეტრი და ამ 17 კილომეტრში გასაფუჭებელი ადგილი ქარხმული სტანდარტული მანქანისთვისაც კი არ შეგვხვედრია არაფერი. ხო, ეს და აღმართებიც არის, ეხლა დაგვხვდა აღმართები. ხო, აქეთ უფრო ნელ-ნელა ცოტა გაფუჭდა გზა. ისე ესეთ ადგილებში სასწაულად სასურველია. სასურველია დამოუკიდებლად გადაცემა, როცა გაქვს ჩართოთ. კომენტარებში ხშირად გვხვდება ხოლმე მაგ თემაზე ცოტა ირონიული პოსტები, რომ მან რაც უნდა დამოუკიდებლად გადაცემა. უნდა ხალხო. და იხსნება დატვირთვები აგრეგატ მექანიზმებზე, კონტროლი ბევრად იზრდება და იმისთვის საქმე რომ გაქვს ჩარტი უფრო ავტომატურ გადაცემათა კოლოფში განსაკუთრებით შიგნით ჰიდროტრანსფორმატორი რო ტრიალებს და ზეთის წნევას ქმნის იმხელა ტემპერატურები იქნება თუ ცოტა დიდი ძრავით გაქვთ განსაკუთრებით მაგას თქვენ საერთოდ ვერ გქონთ მაგრამ შიგნით ხდება არ ვიცი წნევის და ეს გადადმეტი გადახურებული ზეთი კარგავს ფუნქციას და იწყება ცვეთა იმ დეტალების და რასაჭიროა, როცა გაქვთ ფლოტ შეგიძლიათ მარტივად ჩართოთ. ანუ როცა არა გაქვთ ეგეთი მანქანა რო გაქვთ ნეტა გქონდესო. შეიძლება ჩვენს გითქვია და როცა გაქვთ მანდ არაფერი ის არის რომ ჩართო არც. ნახე, იქ რაღაც დავინახეთ, ხო? რა გამკობულია იმის. ხო, დავი. ო, აი პატარა მდინარის გადაკვეთას მოვედით. ისე გადავიდა ნიკა. და მარგე მაქედან უნდა ავიდეო. წამოგატოვოთ. თორე დღეს თორე დღე ისე მოდივართ. რაღაც ძალიან ერთფეროვანი კადრები გვაქვს. მოდი მაღლიდან გადავიდე. არის ფორანერიც აქედან მოდის. მარტივად ყველაფერი. ხა ეჭვი არ მეპარება რომ გიო საქიან ამოვა. არ დაუზადნოს. აი განსხვავებული ზომის მანქანა, ეხლა ამათაშტარებით Land Cruiser-ი. უფრო კარგად რაკრაკეს დიზელი კაი ხმარი. ორბუნიანი დიზელი. შენიერია. ესე ნენა შემოგვიტია ხეება, შემოგვახვია ხელები. შეგვივიწროვა არის. ვიწროვა გზა და გუბეები წყლები დაიწყება და ხა აღმართებისა დაიწყება. ჯერჯერობით რბილი გრუნტი არ არის ნიადაგი და აღმართებში ისეთი ძნელი არაფერი ჩანს. აი მე კი შევხედოთ რა იქნება. ჭობა მიდის გადავიღოთ, არ გადავიღოთ და მოკლედ ვერ ვიღებ ჯერ. წინ თუ უფრო რამე საინტერესო იქნება, გადავალ წინე გადავიღებ. ეხლა უბრალოდ დიდი აღმართი დაგვდა პატარა წყლიანი მდინარის შემდეგ და უწყლო მდინარე გინახიათ? ეს წყლიანი მდინარე იყო. ეს პარკოს ხელთათმანები ხوار ჩაგაცვა. ჯერ არა და მე ვნახო. როგორი მდგომარეობა იქნება.
აკაც ახლა დამოდავლებელი რომ გათიშო განავერა, ავა ჩაოლებრივად, მაგრამ რატო? რატო? მაინც გადმოსვეს მანქანიდან რა. აი დაღმართი გადაიღო რა. წინ არის გამოწვევებიო და ნახოთ აბა. კაი გაჩე? ვაუ, სრიალებ. აკა? უი, გამოწვევები კი არა. ჩასაბუყბუყებელი. ეს გამოწვევა არის თუ ჩასაბუყბუყებელი. ეხლა მე უნდა დავიღო ჩემი საჭირო ხელსაწყოად საუბრად დამჭირდება. ელთათმანები და ნახეთ რა სამაგრი მაქვს. ესე ჩამოვიკიდე დადის. აი ესე ტალახია აქა. აქეთ ეს ვარიანტი. ეგ რანაირად მოდიხარ ბიჭო? აი ხა მოდის ჟანერი იმ ჰაერში ავიცილე გამოსხლეტილი ტალახი. მაგარი იყო. აჰა. მარგე. აი ხა, აი ეს კუნძი. მანქანის დასვრა მეზარება. აი სოტკა მოდის ახლა. საუბრობ ესე ნატიოდ გაიძე. ჩემი გაწედის სტუდია თუ შემეცნები. აი სკოლაიო. სანახაობისა ხალხი მოსულია. თვითონ არ დადის არსადა. ეხლა აქეთო მე იქით გადავიყვანს სადმე. ორი და სანახაობა. просто ჩამოვიღე იმიდან, აი სვეტში ორი ვედრა. ხალხი წინა და უკანა. ეგემეც ესე თემა ქარშაროლზე. სახეზე არა. წინ მე მგონი აღარ იქნებაო და აქ 9 გასასწორია და 9-ზევე გავიდეთო და დავიტოვეთ იმედი რომ წინ კიდე იქნება. გავისუფთავ ამას თავი. აი ესეთი აღმართები არის წინ და დისტანციას ვიჭერთ. რა მანქანა თუ ვერავიდა საფრთხეში გვექნას ჩვენს და არც მას რომ ამ უკოსვლისას ან მოსწრიალებისას ჩვენ არ დაგვიჯახოს. ქვედიყრია მეორე და ქვარო იქნება და ვიღაცამ არ დაიჭირა ეგ დისტანცია. კი და მე რაც მეხვდა ყველა გაგაოცეთ ფაქტი მაგრამ იყო ეს ეგეთი ადამიანი. აბა თუ გამოიცნობთ ვიზია საუბარი და კომენტარად სად მოხდა ეგ ყველაფერი. ახლა სკამს მაგაზე ვეღარ გავჩუქებთ. თორე ეგ აბდილი გამოსაცნობია. კაი, წავყავით. მოსობაში, მეც შესახე წამოვიდეს. აი ქვები არის გზაზე. ათისე სუმბუკი აღმართია. ვოდო, ჩილ.
მარგე შენ დაიძახე, როდის წამოვიდეს შემდეგი მანქანა. აი შემდეგი მანქანა. ავალ ეხლა გავჩერდები მე გადასაღები ადგილს დავუდგები, მე წინ გადავიღებ და გეტყვით როდის წამოვიდეს. აგე მარგეს გადაიღებს მაღლა, მე დაბლა და მე ავალ ისე. მოდის მეხუთე თაობა. ეს არის RT-ებზე, კუმჰოს RT-ებზე. შვენივრად ამოვიდა. შეგიძლია წამოხვიდე. ვაი. ჯერ არ წამოხვიდე, მოიცა. ქვაზე მოდიოდა. ტრაექტორიის შეცვლის მერე მარტივად წამოვიდა მოკლედ. ტრაექტორია არის ასარჩევი ცოტა მან. წამოვიდა შემდეგი რანები. ვირიგიო. აიგეთ. ეს მოდის გუდრიჩის ატენებითა ეს? ნახოთ. მაი ქვაზე წამოვიდა ეს. მაინც იქით გადააგდო ხო, ანუ მან სხვანაირი ტრაექტორიით. მე იქიდან გამოვიდა. ქვაზე ხუნალობას. მიდი ბოლომდე კარგია. წამოვიდა შემდეგი. გამოდის Land Cruiser-ი 100. ენერგიულად აიარა. ხო, რა ხდება? ცხოველები შენზე მოდის. ნახეთ, მოდის და თან მოყოლობენ. ბატა შორის კარგი ნაცეთი ემპერია ჩემი არის, რაღაც კაი ნაცეთი არის და ეხი თუ ამოვიდა. რა სიტყვი აბა? აი, მონსტარი. აი, გავაგდელებ. აი, მოდის ხალხი, აკო ჯერ არც კი ჩანს. სად არის როდის ამოვაიშო? აჰა, ეხლა ბოლოს შემდეგი მანქანა მე ვარ. ეხლა მე უნდა ავიარო. რანაირი ტალახია. თან ეს ქვებიანი ტალახია, ქვებია რა. ფრუსტრიალებს. მეც ფრუსტრიალებ ფეხებით. მოდის საკო. არა, თავში ან რაღაცაში რომ მოხდე, არის ძალიან აპარატი. აი ესე გძელდება ეს ქვიანი აღმართები. რა სიმაღლეზე ვართ? 1320 მეტრზე და ავდივართ კიდევზე. ამის ორამდე უნდა ავიდეთო და რა ხდება? ასე როდენდე უნდა ვიარო? როდენდე უნდა ვიარო? ო, საკმაოდ ისეთი დიდი აღმართია, შეიძლება ვიდეოზე არ ჩანს, შეიძლება არ ჩანს, მაგრამ აი ლამაზ ბუნებაში სკაი აღმართები დახვდა და აქ ცოტა საინტერესო მონაკვეთი იყო. მარტო ჩამოვიდი რომ გადამოვა. წავედით. აი ესეთი აღმართები იქნება ახლა განსაკუთრებით სამაგალითო ატესა და ემტე შორის სხვაობა რომ ნათლად დაინახოთ ეს.
არა, რა ეჭიდება და. ეჭიდება. აქა წვიმა გინდა რა. წვიმა დაგვიმატეთ. 1-2 კუბური მეტრი წვიმა. მომენტი. აჰა, ესეთ გასართობი გზის მონაკვეთი. ნიკამ შემოუარა. ვისაც გინდათ გართობა და აუდა იტოპავეთ. აქ ყველა მოწადინებულია გართობისთვის. ეკლებს დავეჯახე. სინემატიკების გადაღების დროს. შემერჭო ერთ ადგილას. ჯერ კიდე გაქვს წინ. მაღლა უნდა ახვიდე. მოიცა ბიჭო. სათმის. ოსა. საგაიჭედე შენ. ჩაჯექი ხა შენ. არა, მუცელი დადე. მუცელი დადე ხა და. როგორ? იქ რა გონი წამოვა. კაი, რაღაც გინდა გვერდი არ გააფუჭი თურქის დამცავი რო გაქვს. აღარ ევიდები. საჭე გაასწორეთ ხო, აზრი არა, აი გრე. ასვლა გინდა? აქვედან ვერ ახვალ. არა მგონია ამოხვიდე. ვერა როგორ ამოხვალ. მაშინ ჯერ იქეთ უნდა ახვიდე. ჯერ იქეთ ადი. აი მიშაქნა ხო. არა ვერა. მარგე, იქედან წამოდი, იქეთ ასვლაზე რესკათ აიღე, იქეთ და იქნებ აგიტანოს. აი ხა ის წინაზე რომ ლაპარაკობდით, ყვავილა ნამოსვლის ტექნიკაზე. სამხარეს ეყუდები უცბად, მე საჭის ჩქარი აღებით. მეორე მხარეს და ის ინერცია საკმაოდ ახამე რომ. ეხა დააგვიანე. კაი იყო, მაგრამ დააგვიანე. ო. წადი უკან. აი ხა დაიწყე ეგრე და წამოდი. აი ხა მეორე მხარეს. არა, არ ყოფილს. არა, გაიჭედა უბრალოდ მცელი დადო. სადა? არა, რაღაცა ისავი. ეს ამოგივარდა. ამპერი. აი ესე. რა ამოვიდა და მარცხნიდან გაიარეთო. სალამბარით გადაწყვეტეთ რომ აქეთა ხარეს ამოგვიყვანა. თორე აქ ძალიან დიდ კედელს იკეთებს წინ. და აი რა მაგის.
კარგი, ნუ აბუქსავებ. ო. აი ხა აიტანს, რო აბუქსავოთ სამოვაგდებს. გიო მოდის. ვაჟ 32-ზე. დეტალები მოხდა. აი ხა უკან რო გახვალ მე ბლოკი ჩაუხდე. თუ არ გაქვს ჩართული. არა, მე მგონი აი ხარი ძალიან დიდი დაბტოლება რა. მაგრამ მოგაკ. ხო, გადი გამოდი. ერთი კაი რადგონით გამოდი. ეს ტალახი აი ხაღმართი იწყება. ხო. კიდე. ეხა ის ახალი ტალახი ჩადის. ეხა უკვე ამაზე მეც ვერაფერს ვერ გავაკეთებ. გიო ატრაკი ჩართე? всё, ეყოფა, ეხა წამოდი. აი ეგრე, წამოდი. ეხა მოდის Land Cruiser-ი. ცოტა ინერცია გინდა. მიდი, ცოტა კიდე თუ გინდა? უკან. უკან უნდა წახვიდე. მგონი ერთიც გინდა. წინ ვარიო კიდე გუბეებიო ნიკა არის წინ გასული და იქ გველოდება და მანდაც კაი გამოწვევები არისო აი ამ დაბკოლებიდან წინ სულ რაღაც 50-100 მეტრში ნუ კაი ტალახი არის ნახე ეს ჩემი ხელთათმანები რაცია და ვეძებ დაბკოლებებს რა ალეიდან თუ შედი აჰა შენ როგორ გახვედი იქ არის
შენ აქ გახვედი? აქა? აი აღმოჩინა ვარ. დადი რავი. არაფერი არ არის, არ გასწავლე გაიგე. საჭე გაასწორე ბიჭო, რა აზრი აქვს? ის გადაიღე ჯობი. არა, ჯერ ეს მოვიდეს და მე წინ მივა. მე გამოსო ეს კუბეტი არ არის, რასაც ველოდები, ამის შემდეგ. აი ხა მოდის გიო. მარტივად გაიარა, პრობლემა არ იყო. წამოდი, შეგრე გამოხვიდე. ის ცოტა სხვა ტრაქტორით მოდის. შეიძლება წონის გამო ვერ გადავიდო. ეს გუბე ყველამ გამოიერა, გადავიდე. ეხლა წავიდეთ წინ, სადაც მარჯვე მელოდრება ვიქნო გასართობი გუბე არის. სანდარი აბა მივიდეთ. ეს არის? ეს არისო. ვაიმე. არგეს უკანაბოდი რა. არა. იმათა, ორი. ხო, იმათა. აი აქ რა მოდიო. ახო. აი აქ იქნება ახლა საინტერესო. ატები როგორ ამოვა? ო, არა. ები ახლა უკანაბოდი გაფეს ეგრე ამოვა. სპოკოინო გაფრე. გამოვიდა. მედი კარგად ვიდენა. გიო მოდის. ატივას. სტარიანი რო არის, მე უფრო გამოდიო. 4 კარი კაია საბოლოო ჯანსი რა. გელი ბაზა. ესეთი კვალი მოგდა ვერ ავდივართ. შენ რატო არ ხვედი ის? ჰა? აბა ის ხიდეჯდება. აკეთე რატო არ ხვედი? ვერ ავედი და. სადება. ავედი გაიგება. აუ ის იქეთაც ჩელენჯები. აკო მე მგონი ყველა დაჯიქი ის. ყველაზე კაი გადასაღებები აქ რა. აი. აბა ვინ გამაჩერა აქ დიდი ხანი ეგრევე გადმოდიო. გადასაღები იყო. იქაც საინტერესო მონაკვეთია და უკან მოდიან. აქაც იქეთ ამ მხრიდან კვალში წეღერაც ნახეთ ნიკა რო ადიოდა ეგ არის. მაგას ცდილობს გვერდზე ამოვიდეს, მაგრამ ვერ ამოდის. ოპა. ტალახში მოკლედ კვალთან ჭიდაობას დიდი შედეგია. ცოტა წინ მიდი ცოტა და მერე უფრო. რავი ახვალ რა პრინციპში არაფერი არ არის. აიგრე გაყევი და მიეყუდე და გაყევი რა პროსტა. ავიდნენ ახლა ეგენი და მე მივყვები ფეხით. ხო სხვათა შორის კვალში რო ეგრე როცა ტალახია და კვალიდან ცდილობ გვერდზე იარო და თან დამრეცია საბოლოოდ მაინც გაგდებს შიგნით და ჯობია თავიდანვე
გაყვე. თორე გვერდულად ჩახეთქების შემთხვევაში ხშირია, რაც საბურავში წნევა დაშვებული გაქვთ, რომ დისკიდან გადაძრეს საბურავი და საკმაოდ კაი ტალახებში მოგიწიოთ და რთულ პირობებში ეგეთ დაზიანებული დისკ საბურავის ქვეშ ძრომიალი. აუქნა და შეიცვალა გარემო და ესეთი წინახედი გქონდა. გარემო შეიცვალა და წინა ისებია. წინახედი. შის მდგომარეობა. ახლა შენ დამახტა ადრე. გადაიღო. აი მეგობრებო, დედაოთ. აი ესეთ ხედებზე დავდივართ. ულამაზესზე. სოზეს ხეს თავზე. წევია თუ რა არის? ცუგა. ნე. ცუგა. აიცა ბიჭო რა ცუგა. ცუგაზე არის იგი. დავინავს. დაუსიგნალო? არა, კაი არ მით. აინ დავარტყეთ. აბა ნიკოლაუსთან არაფერი არ. ესე იგი GoPro არ მოგცა. ბიჭო. ესე GoPro არ მოგცა. ის თავის ეს რო შედის და გამოდის ხელი, ეგაც არ მოგცა. არა, ეგ არ გვინდა და. ეგ არ გვინდა, მაგრამ მოეცა. მარეცა. თვითონაც არ წამოვიდა და საერთოდ და აი აკო მესამედი. მესამედი. დაუშვით და აღმოჩნდა და ნახე. ვაკეთა. იქ ნახე. აი ესეთი ლამაზეს ხედზე გავჩერდით, წერა გადავიღეთ, გადასულები ვიყავით და როდესაც ცივა რომ ესეთ ხლად ჩაცმული მარგე მაგალითად და ესეთ იმაში კულების წაგწაგი დაიწყო. ბიჭო 14 გრადუსია ხალხო. 14 გრადუსია. აი აქ წეს. აი. აბა, აი. დაწიხები. ცივა გავაკეთე ბიჭო. აციე, კაი, ხო აციე. აცივა. თუმცა მინდა ვთქვა რომ არის ლამაზესი ადგილი. აქ ცოტა რომ დათვება. აი თბილისში მაგრაცხელა. აქ უნდა წამოხვიდე და წამოხვიდე. აქ მე მქონდა იდეა რომ ამიტომ პედივია ჯეკიდომა აქ და მე განახორციელა თოდეს. ოღონდ აქ ერთი დავამატებ ჩვენ წერან ვიძახით რომ სტოკებისთვის წამოსასვლელი ძალიან კარგი გზაა თქო და ეგ გზა აღარ არის აქეთ უკვე. აი ეს ჩვენ რამოდე ვიყავით გორიდან რამოდიხარ. ეგაც ნორმალურია კი. შენ ნამო. კარგამინჩი ნორმალურია. ეხლა პრინციპში კარგამინჩი შეიძლება რაღაცა ერთი რომ ასამბლეები მაინც აქ თან ძალიან ბევრი ბილიკებია და რაღაცას იქ. მოკლედ არ დარჩებით, მაგრამ ხო ცუდამინჩი უფრო ისა საყურადღებო სასიარულო. ბუნება არის ძალიან ლამაზი და მაგარი. ეს რაუსნაური ზონის ფორმის აუ გაჩერე წამს. მაგარია. აი ცად. შემოყვინო ხოლმე. მაგიო რაღაცა. ეგ რა არის? მე მოიფიქრე როგორი ხარ. აი მე ჭიჭირო არის ხოლმე და ესე რა უნდა. აი ზონა წამოჭიო. ო მაგთას თუ სახელი არა აქვს, ჩვენ შევარკვით მუწუკა და მუწუკა არის, მუწუკამთა არის. აი ესეთი. აუ ისე რომ გადაწმინდა, თუ ვერ გადაწმინდა. 1700-ს, აუ 2000-ზე ვიქნებოდა 1000-ზე, დაგვავიწა რომ გაგვეზომნა. ეხლა ვარ 1758-ზე. ხო და. წერან ალბათ 2000-ზე ვიყავით იქ რომ გაიხანე დაღმორჩივეშვებით. თუ გინდა ცუდი გაწმინდა, სადო? არ გინდა მე სულ არ ატალახდეს. არა მე ვთქვები ამ ბუნებით აქ ზაფხულში ცოტა რომ დაცხება ძალიან კარგი იქნება. ნებისმიერი ადგილი ამ საბანაკი ადგილები გაშლილი ისინია ბრტყელი სიკვდილები, სადაც შეგიძლია ძალიან კარგად დაფიქრდეს. თან ესეთი აი ბალახიც შემაწუხებელი არ არის. აი ნებისმიერ დღეს შეგიძლია არა მაგიდას კამერია და მოკლედ ყველანაირი ყველაფერი. რამე შეგიძლია წამოხვიდე და დარჩი გაიგება. ესეთი მთაც გიქნებათ ხეთზე. თან არ დაგავიცეთ, სულ გავლილი 107 კილომეტრი თბილისიდან, სულ რაღაც. ხო. აი ეხლა წინაც იქნება ალბათ კაი ხედები და ისინიც ვნახოთ. ეხლა უნდა წავიდეთ. ეხლა უნდა წავიდეთ, აი ესე პირდაპირ, აი ნიკა რომ მიდის, აი ეს მარცხნივ შევუყვეთ. კაი, რუკას გვანახ სადავთ. ბატონო, აი ხავართ. ესე აი აქ არის კლიკი ჯვარი. აქ ბევრჯერ ვარ დამყოფი, ეს ჩემი მონიშნულია და აი ტბა რო არის, სადაც მივდივარ. ტბა არის, ეს კლიკი ჯვარიდან ესე ავარ, კი ბატონო, ღებრიანი, აგერ არის ტამი. აი ჩვენ ერთ წელს გამოწიე, აი აქ.
აი აქ გვაქვს ჩავი, აი აქ, ესე წავედი. აი აქ ჩავიარეთ და აქ აღარ ვიყავით. და აი ესე ვცდილობდით ასვლას, მაშინ შოთას დელიკარო გვიყირავდებოდა, აი ესე გვინოდა, აი ზუსტად აქ გვინოდა გადმოსვლა, ხედავ? ხო. სადაც ჩვენ ანუ ახლა მაგზით გადავდივართ. ამ გზით არ გადავდივართ, მე მგონი იქიდან აპირებს ჩასვლას. აი კლიკი ჯვარზე გავლას და ისე ჩასვლას. აქედან ისე განავიდეთ. მე გადასაკიდებლები. ჯვარ არაფერი გადასაკიდებელი არ იყო ახლა ამ კონტექსტში. ხო, არ ვიცი, შეგვიძლია. დავა იმას დავასპოილერეთ. მომა ისე მაგზით თუ გადავა ნიკა ნახოთ. აი ხა გავჩერეთ ეს ცენტრალური სუფრის გასამართად, ხო? ამას ეძახით ცენტრალურ სუფრას, ესე რომ ჩერდებით ხოლმე. ხო, შენ აი ხა ვიღაცა ყოველთვის დაიწყო, მაგრამ მე ხო ეძახით. არტყეს. რატო არავინ არ აქვს? აჰა, დაგხვდა ესეთი პატარა გუბე. და მე საინტერესო იცით რა არის? აი, მაღლა ხო ხედავთ იმ გზას. ერთი ის არის და მეორე აი ეს ზამთარში რომ ჩამოვიდით ადრე ეგეთი ვიდეო გვაქვს. ოჰოჰო. კარგად შესაძლებელია. აი გავლადია. ხო და აი ზემოთ გვიწევს ასვლა. იქ არის საინტერესო, იმედია რაიმე ესეთი რთული დაპყრობა არ დაფხდება. და სიმაღლეები და სველი ზედაპირი ცოტა არ არის ხოლმე მარტივი. რომ გაილიწინა. წავედ. აი ეს ადგილი წერა რო განახებდით, მოვედით და მოდის პირველი ნიკა. ეს ღირით აისეინებს დარწმუნებული. აი მაღლა იყო რაღაცა. აი მაღლა იყო თოლში ვიყავით ჩვენ მაშინ და ნახოთ ამაზე კი ვირბინე ხა არ გემოდის. მე მგონი მარცხნივ ავდიოდით. მარცხნივ ასვისული თუ გაქვს, შემიძლია მე იქიდან გადაგიღოთ. აი ეს ქვებიანი რა კროულინგის მონაკვეთები. ჯობია თუ არ ჯობია, თქვენ რა სიტყვით. ცოტა რთული ადგილები რო გქონდეს. აი අපე დაგველოდეთ, გადავალმე და მე გადაგიგებ თქვენ.
მარგე ცავიდა. ნიკა მაღლა. ნიკა ავლადია? ავლადია ეგა? მანდა უნდა წამოსვლა. აი გადაწყვიტა ხა ესე ამოსვლა. ო ამოისეირე ფაქტიურად. ამოიკატავა. აქედან უფრო კაი გზაა გაჭრილი როგორც ჩანს. ცოტა მარჯვნივ აიღე, მარჯვნივ. აი ეგრე მიდი. მარჯვნივ კიდე. კიდე დაინახავ ეხა გზას უკვე. მარჯვნიდან ამოვა რა თქმა იქიდან რა ვიცი. ოკეი. ეს დავაბინავეთ. ეხა მეორე მანქანა წამოვა, უკვე აქეთ მხარეს აქნე გადავიღებ დაბლა აქო. ხო. სტაბ რაოლფეროვანი რო იყოს. აი Land Cruiser-ი მოდის ისევ მარჯვენა მხრიდან. რომელი პორტფოლიო მარჯვნიდან თუ მარცხნიდან იქით საიდან წამოვიდა? მე მგონი მარცხენა მხარე უბრალოდ აღმართია და სწორად მოდიხარ. მარჯვენაზე უფრო ის არის. საცოცხლო ელემენტებია ძალიან ლაიტი. მარცხნიდან წამოვიდა არის ეს. მარცხნიდან არის ეს აღმართიდან მეტი არაფერი და მარცხნიდან ცოტა უფრო საუბარია. აი მარჯვნიდან მოწამოვა. წამოვიდა? კი, პრინციპში შეგლე წამოხვიდე უკვე. მოდის ასე რაღაცა ეს ხმები უფრო გაუიმასქნდა. გაურთულდა, ხო. უმარა არის სავარაუდოდ მოჭმული რა ეს კიდე უფრო. ანტეგან განდი ტალახში. მოგუხსავთ პინიკი გახეული იყო და ეგა რა უნდა რა უნდა თორ მეგონი შეგით არც ეს მისაკნა. დიზელის ხმაში. აი ამოვიდა. ესეც გიო მოდის ახლა. აი ესეთი არის რა, არც ართული, არც მანქანას აზიანებ. და პრინციპში სტანდარტული მანქანითაც საკმაოდ ემოციებს რომ მიიღებ, ეგეთი გზა არის. თან თუ განსაკუთრებით ესეთი მანქანა ყავს, სადაც ელექტრონული დამხმარე სისტემები ბევრი გაქვს, გართობა შეიძლება. შესაძლებლობებიც საკმაოდ აქვს ამ მანქანას და თავაზობს ბევრი ვარიანტს გაერთო შენ თვითონაც ამ ელექტრონული კროულ კონტროლით და რაღაცა ეიტრეკით და უკანა ბლოკით და ასე შემდეგ. ის გიორგიც საკმაოდ ადვილად ამოიარა ყველა მანქანამ პრინციპში შეიძლება ითქვას. ესეთი ამბავია. დისკი ძალიან გაუჩქენია. ხოცორი ჩემი დისკი გასუფთავდა, ეს დისკი არ გასუფთავდა. ჩემი დისკის პლუს კიდე ერთი. ავედით. მოდიან მაყურებლები, გადამღებები, რა ვიცი, სკალალაზე ბიჭები, ყველანი ერთად. წავედით. ვინ უკითხავს ახლა? აი ხა უყურებ და ნუ ეს კაი კიდე რაღაც გამხმარი ხება, მაგრამ არა ნახე. შუაში არის გადატეხილი. შუაში არის გადატეხილი. აი ეს რაც მოდივართ. კაი ამას გაცდი, ეს ახლა გადაჭრილია, იმიტომ რომ გზა გაჩაღდა. ეს ფესოვიდან არის ამოვარდნილი. აი ის გადატეხილია. და აი ეგრე მოდივართ და არ ვიცი, ძალიან ბევრი ხე იყო უკვე აქამდე გადატეხილია. და ამოვარდნილი და რა მქნა ეს? აი ხა ეს დატეხილია ნახე. ნახე შეხ. ხო და არ ვიცი, ანუ ეგეთი ძლიერი ქარი იყო ვითომ რომ შუაში გადატეხა ამდენი ხე? არ ვიცი, აი ვიზეზი რა. ძალიან უცნაურია რა. ვინ იცით იქნება გავხდეთ პასუხი, იმიტომ რომ
აი ვერანაირად ვერაფერს ვერ დავაკავშირე. აი ხა ეს მაგალითად ფესვებიანად არის მოთხრილი ეს. რაღაცეები შუაშია გადატეხილი. ანუ იცი როგორ არის? ანუ აი ბევრი ხეები არის, ერთ-ერთი ხე არის გადატეხილი შუაზე, რაღაცა ძირიდან მეტრანახე ვარში, სადღაც 2 მეტრაზე. და რატო ამ ქარმა გადატეხა ვითო? ცოტა უცნაურია, არ ვიცი. ანუ 1 და 2 არ შეხვდა, ძალიან მასიურად ბევრი შეხვდა ეგეთი ხეები და საინტერესოა მიზეზი რა არის.